დღემშვიდობის მეგობრებო, გოგოებო და ბიჭებო. აბა ეხლა ავიკაპიცო ხელები, ჩემკარგებო და ხაჭოს დავიწყოთ რა, პასკა. მართალია მარხვა არის და ვერ გავსინჯავთ, მაგრამ ინახება მაცივაში ჩვეულებრივად და თან თქვენც გააკეთეთ და ამიტომ მოვასწროთ და გავაკეთოთ. და ამაღამ მოვძელ პასკის ცომსაც გოგოებო, უეჭველი და დილაზე გამოვაცვლოთ. მე დაწვირთული დღეებია ხოლმე და მეჩვენია ამაღამ გავაკეთო. ავიღეთ ახლა ცუკათები, სიმართლე გითხრათ, მე მაინც არ მეყვარს, მაგრამ ბავშვებს ხარები აქვს და მთხოვეს. და ამიტომ აი ეს პატარა ნაწილებად უნდა დავანაწევრო. აბა დავიწყოთ გოგოებო, მე როგორც ვაკეთებ, იმ წესს გაგიზიარებთ და ყველას თავისებური წესი აქვს. მე მაგალითად კვერცხით ვაკეთებენ, ეგ არ მომწონს, იმიტომ კვერცხი რჩება, მე ხანს ძალავ ჭამით ხანა და არ გვაწყინოს, ამიტომ არ ვეთანხმები კვერცხიანს. აქ მაქვს 1 კილო ხაჭო. თქვენ როგორც გინდათ, ეს არის ჩემი რეცეპტი და თქვენ როგორც გინდათ, ეგრე გააკეთეთ. მაგრამ გირჩევთ, რომ გააკეთოთ, კარგია. დავამატებ სმეტანას უმაღლესი ხარისხის დაახლოებით 9 ლიტრი და დანარჩენს შევინახავ ცომის პასკისთვის. მას ბევრი არ უნდა. აი, ასე ჩემო ძვირფასებო. აქ მაქვს დავამატებ 400 გრამი შედედებული რძე, რასაც ვლაპარაკობ, ჩაიწერეთ ხოლმე ან გადააზიარეთ. ან შეინახეთ, იმიტომ სხვანაირად არ შემეძლია ჩემო ძვირფასებო. აი, ასე შედედებული რძე. ამ ყველაფერს მე ხელის ბლენდერით დავამუშავებ თქვენ გარეშე, რომ თქვენ არ შეგაწუხოთ კარგად. მაგრამ ყველაფერს დავამატებ აქ, რომ მე ხელის ბლენდერით დავამუშავო. დავამატებ 250 გრამი გამდნარი კარაქი. ასე ჩემკარგებო. და აქ მაქვს პასკის ის რო გავაკეთეთ, ხო იცით, შეზავებული სპირტით გაკეთებული, მაგარი არაყრით უბრალოდ დაახლოებით 1,30 გრამი. აი, დაახლოებით, მოიცა 1, 2, 3 სუფრის კოვზი. ახლა 4 იყოს, მოუხდება. დავამატებ ესევე ისინიც რა ქვია ამას, რას ეძახიან, რავი, ახლა მუდაშია, თორე წინაც ვარ უკეთებდი. მე დაჭრის დროს ლამაზია და უხდება. ცედრის მაგივრად ესეც განახეთ მე რომ გავაკეთე ლიმონის ზეთში. აი ესე. ამას კიდე იმ პასკისთვისაც შევინახავ და რაც დარჩებ 2 სუფრის კოვზე. თქვენ თუ გინდათ ცედრა ჩაახეხეთ, მაგრამ ეს გასწავლეთ და თუ გააკეთებდით, კაი გოგოები იქნებით. რაც დარჩება მე პასკას და იმას რომ დარჩება, სახეზე შეგვიძლია წავისვათ. ამ ყველაფერს ახლა მე გოგოებო, კარგად დავამუშავებ ხელის ბლენდერით. გამოიყურება ასე, ნატურალური ხაჭოა მეგობრებო და ძალიან არ გაწყალდა და აი ესეა, არადა კარგად ვზილე, აი ნახეთ. ეხლა დავამატებ ქიშმიშს, გარეცხით, შავსაც და თეთრსაც და დავამატებ დაჭრილ ცუკათებს. ესეც ბავშვების თხოვნად. მეც არაფერს არ ვამატებ, ისედაც
ძალიან ბევრი სასარგებლო ის აქვს საკვები ანანასი. ამას ესე კარგად მოვარდე, ახლა ჩემო ძვირფასებო. ესე გაშლიტაში გააკეთეთ. ეხლა ამ ყველაფერს გადავიტან მე მგონი კარგად ავიეთ, ქიშმიში ცხელ წყალში გაატარეთ. ხო, გადავიტან ეხლა განახოთ როგორი ჭურჭელია, აი ესეთ ჭურჭელში ჩავაფინოთ მარლა, არც ეს მარლა ღეს მძვირი შეიძინოთ და ვათავსებთ ამ ჩვენს ამზადებულს და რატომ თუ რამე წყალი კიდე ექნება, მაგრამ არ ამგონია გქონდეს, გამოიდევნოს ცა დროში ჩავედი. გადავიტანე ჩემო ძვირფასებო და აი ესე მოულამაზეთ. არ უნდა მაინც და მაინც ბევრი გართულებები არ მოსდევს, თუ ხელისათქვები არა გაქვთ, მიქსერითაც შეგიძლიათ და თუ მიქსერიც არა გაქვთ, ხელისათქვებითაც შეგიძლიათ. ეს მოვასრულთავე, არ მეყვარს ხოლმე დატოვება. აი ასე. მე გაჭირს ვერ განახებთ, რადგან ამას ახლა შევაგზავნებ მაცივარში ჩემო გოგოებო და ბიჭებო და კვირას ამას შაბათს ღამე დავჭრი. იმიტომ რომ მარხვა ვიცავთ და ბოლომდე შევინახავ. აი ასე. არაფერი ამას არ მოუვა მაცივარში, რომ შევდო კარგა ხანიც რო იყოს, იმიტომ კვერცხი არ დამემატებია და ისეთი არაფერი არ აქვს, რომ გვაწყინოს. აი ასე დააჭერთ, არ მგონია რამე კიდე გამოუშვას, მაგრამ მაინც ამას უფრო პატარა თებშზე გადავიდე. აქ ამოქვა, რომელიც სულთად მაქვს შენახული და დავადებ აი ასე. და შევაბრძანებ მაცივარში. გააკეთეთ, არინანებთ, ძალიან გემრიელი და კარგია. მრავალ აღდგომას დავესწროთ, ბედნიერები, გახარებულები ჩემო ძვირფასებო. მე ცომისასაც მოვზილა, შეიძლება ვერ გადავიღო და ამიტომ გავაკეთოთ εν დროსაც უეჭველი მწერთ და გაკეთების პროცესს განახებთ ჩემო ძვირფასებო. მიყვარხართ და დროებით.